ხედავდით თქვენს რეაქციას ამ კადრებზე. გაგვიზიარეთ თქვენი ემოცია, ვიდრე ვისაუბრებთ ბუბა კიკაბიძეზე, როგორც მოქალაქეზე, უკრაინის მეგობარზე, არტისტზე, მომღერალზე. პირველში თქვენი ემოცია გაგვიზიარეთ, რომელიც დაგეუფლოთ, ეხლა ხედავდი, რომ თვალყურს ადევნებდით კადრებს ჩვენს ეთერში, ეს კიევის კადრები. პირველ რიგში ნება მომეცით გამოხატო ჩემი ღრმა თანაგრძნობა მთლიანად ქართველი ხალხის მიმართ, იმიტომ რომ მათ დაკარგეს ესეთი დიდი მოქალაქე, მუსიკოსი, მსახიობი და ადამიანი. ეს ძალიან გულდასაწყვეტია. ეს ადამიანები არიან ერის ისტორია. ეს არის ის ადამიანები, რომელთა კულტურაზეც გაიზარდა თაობები, როგორც მე მათ შორის, მაგრამ ის ზეგავლენა, რომელიც მას ჰქონდა და მისი ძალისხმევა არასდროს არ დასრულდება. იგი ეს იქნება სამუდამო და ჩემთვის ძალიან დიდი პატივია, რომ მე გამოვედი. მე ჩემი რეაქცია იყო ძალიან მხიარული, იმიტომ რომ ბავშვობიდან მახსოვს აი ამ სიმღერაზე, ეს სიმღერა ყველამ იცის უკრაინაში, ეს სიმღერა და ყველა ასოცირებს ამ სიმღერას ბუბა კიკაბიძესთან.